მახსოვს დრამის პირველ გაკვეთილზე ვერც ერთი ბავშვი ვერ დავიყოლია გაეკეთებინათ რაიმე სახის ეწოდი. მეორე გაკვეთილზე დავიწყეთ ერთობლივი თამაში, რომელიც ძალიან მოეწონათ. თანდათან მაჩინ დობა მოვიპოვე და დავმეგობრდით. თავიდან მინდოდა დამედგა ზაფხულის ღამის სიზმარი, მაგრამ მათი უკეთ გაცნობის შემდეგ გეგმა შემეცვალა. ამბავშვების უშუალობამ და სისუფთავემ გამახსენა ეგზიუპერის პატარა უფლისწული. როლები ტიპაჟების და მათი რესურსების მიხედვით გავანაწილე. მსახიობის პროფესიის უკეთ გასაცნობად მოვიწვია პროფესიონალი მსახიობები. მუშაობის პროცესში დაიბადა იდეა მათი ერთობლივი ნამუშევარი გვეჩვენებინა არა ცენტრში, არამედ თეატრში, ფართო საზოგადოებისთვის. ხელოვნება ყველაზე კარგი ხერხია ამბავშვების ინტეგრაციისთვის. Ну, я говорю, там эти, ну, как бы, видишь?
სახე დახატე. მე დახატე ხრიანი მეორე ფორცელზე. ჩემი პირველი დახატე აი ასეთი. დიდებს უჩერე, რომ კიდე ხომ არ გეშინიათ მეთქი. დიდებმა მითხეს, განა ქუდი საშიშია. მაშინ გადაწყვიტე, გოლის შიგანი დამეხატე. დიდებს ხომ ყოველთვის ახსნა განმარტება ჭირდებათ. აი ასე გამოიყურები და ჩემი ნახატი ორი. დიდებმა მიჩის. ხელი ამეღო ხატვას. აგარც შიგნიდან მეხა რომ აშუბება გოლები და აღარც არ. ნახატე რო ყვა? უნდა დახატო. უნდა დახატო. ხო. You wanted, yet you let me down. When she saw me crying, she said I had no heart. When my heart was bleeding, she turned around and laughed. Girls, don't cry for Louis. Louis wouldn't cry for you. When you walk the streets for Louis, you better do what Louis tells you to. I met Louis on a hazy morning when the bars were closing down. He said, honey, I really like your prancing. You and I will burn this town. This woman, sir, misled me, hurt me in my pride. Who are you to judge me? Who are you to take her side? She cheated on me, mister, told me nothing but lies. I just had to teach her not to overstep the line. Girls, don't cry over Louis. He wouldn't waste a tear on you.
გველი იყო ცოტა ისეთი პრობლემატური, იმიტომ რომ ყველას ჯერ ოფისულს თამაში უნდა. იმიტომ რომ ეს იქამდე დაეწდება და წარმოებს და იცოდეთ რომ სტრუქტურა თავად როში არის, პრინციპი თავად უფლისწული. თუმცა მე რეკი აუცილებლად როგორც სპექტაკლი მე ყველა როლი თავადია. მე მგონი რომ კარგად გაიგეს.
ერთი რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ეს უჩვენე, დაკითხე, ხომ არ გეშინიათ?